მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლო, ჩვენ ყოფებით საქართველოს იუსტიციის სამინისტროში. ეს გახლავთ, ესე იგი ადეიშვილის ყოფილი უწყება თუ ყოფილი ადეიშვილის, ну როგორც არის. მშვენიერი შენობა და ჩვენს მეგზურობას გვიწევს ამ შენობაში ბატონი რამას კოლას. გამარჯობათ ბატონო რამას. როდის აშენდა შენობა? 2010-ში დასრულდა. დასრულდა. რა ძალიან კარგი დიზაინია და არქიტექტორი ან დიზაინერი ვინ იყო, ხო? ქართველი არქიტექტორია ირაკლი შარაშიძე. რამდენი სართულიანია ესე? დაბლა არის 2 სართული კიდევ. და ზემოთ არის ამის სათით 10 სართული. კარგი, დაბა წავით ახლა ბატონი ზურას ყოფილ კაბინეტში. იარა და მე მგონი მთელი სართულია მაგის, ხო? სადა? მიხედავთ. მერამე სართულია? მეცხრე. აგე თქვენ ხედავთ, რომ ბოლო სართულზე, მეცხრეზე პირდაპირ წერია მინისტრი. ფარღალა და ლიფტი ხო არის? აბა ყავს. არაფერი არ არის. კაპიტალურად თქვენ სამუშაოთ? Kamdeba? Materyal teknoloji mi var? Sanatçı. Ага, თქვენ ხედავთ ministris kabinets. Ай აქ იჟდა ბატონი ზურა, ხო? ეს სათვალეები მეც მაგრა. კომპიუტერი ქონდა, ხო, აქ და აღარ არის. მეც აქვს, მიგესაძუძეს ახალი ministri ეხლა და თიასა აქვს, ქალბატონ თიასა აქვს მისი კომპიუტერი. როგორც ტროფეი. ლეპტოპი იყო თუ კომპიუტერი? კომპიუტერი. აჰა, კოდექსი არის. გასაგებია. Aket? Mhm. O sasvenebeli. Aha, şöneriye. O sasvenebeli. Ara, qualaperi minimaluri ese igi estetiki. Minimaluri, ki ki, minimaluri estetiki. Borcomi da snow. Şu en yeri ya viski. Kargı. Bas. Ki baton. Es lifti, es mesela lifti ya ho. Es arı zayi tablar o muhdi yedi ki berli ben lifti olsun. Ah gasa gibi. Aket satat piro. Satat piro. Akı kweb ekranı. Sonu sat kavuş. Ki baton. Şu en yeri ya. Ახლა ჩვენ ავიდეთ ტერასაზე. ტერასაზე ავიდეთ ვიფოს დემოკრატიულო. აჰა. ტერასა აკაც შეიძლება და თათვირების გამართვა, ხო თუ რაღაც? მოსასვენებელი სტუმრების მიღება და ასე შემდეგ. ოჩა ზურა, აი, ყოველთვის ვიცოდი, რომ გემოვნება ქონდა რა. აი ეს გარაჟი ყოფილი, ხო? აი ყოფილი მგვალი გარაჟი რო იყო ეგ არის. არა, არა, ყოფილი მგვალი გარაჟი. აქეთ არის გარემოს დაცვა თუ არა? გარემოს დაცვა. ის შემოსავლები, ხო? და პროკურატურა უკვე ეგეთ არის. აქეთ და შსს შსს აგე შსს. და ეგეთ ციხეები, მაგრამ ციხეები აღარ არის უკვე. ესე იგი აი აქ იჯდა ძირითადად, ხო? აი მე ჩვენ ვიცით ბატონი ზურას ხასიათი, რომ ზურა ადეიშვილი არსად არ დადიოდა, ბევრს არ დადიოდა, მუშაობდა ოთახში და აი აქ მუშაობდა ძირითადად, აგიღებდა გადაწყვეტილებებს, აქ მოდიოდნენ ნახველები. აი აქ იყო ეს ადგილი, სადაც იმართებოდა არა მარტო იუსტიცია, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არამედ ბევრი სხვა. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ბიზნესი. ასაგებია.
ძალიან ხარისხიანი ავეჯია ძალიან და ხარისხიანი ნივთებია ზოგადად და კიდევ ერთხელ ამბობ მაგონებს ძალიან მსხვილი ტრანსნაციონალური კორპორაციის ოფისის პრეზიდენტის ოფისი თანამშრომლები ხო დადიან ჩეულებრივ ხო ჩეულებრივ სამშაბათ პროცესია არჩევნების მოადგილეების კარდა მე მგონი მოადგილეები ხომ შეიძლება მოადგილეები დადიოდნენ ანუ ახლა წინაგვილაში გადავა შეიძლებაიან ახლა და თქვენ დარჩებით მაშინაზე ახლა ზოგადად ფორმის არის. კი ბატონო, არა. მატერიალური უზრუნველყოფა, ხო, სამინისტროს. და იუსტიცი სახსი არა, აბა კიდე რა, პროკურატურაც არ გეხება თქვენ. რაღაც კუთხით გვერდება. ნერვებს, ხო? ხო, ნახოთ. მოადგილეს. ხო, მოად, ხო. სადაც მინისტროს. სადაც მინისტრი არა, იქ ხან სხვა მინისტრის. ჯე ყორანია ჯემ სუბლებს მოადგილე. რეცი მოადგილე არა. ხო. აუ დაიბენ ხანიფიანიება ხანაფიანი ეს ხაბატონი ბურჯალიანის ადიშა ხო მაგარი ეს ქართული ეს ხე ერთი მოადგილე და მეორე ცარიელი რომელია ორივე ცარიელია ხო ეს ბურჯალიანი აქვს და შევიდე აჰა. ჩვენი, აი მინიმალური სტილი, მინიმიზირებული. ძალიან კარგი. Ну, შედარებით მოგზალებული. Да რაუჯდებოდა აი თქვენ მატერიალური ნაწილის ხელმძღვანელი ხარ და ქვეყანას აი იუსტიციის ბიუჯეტი რამდენი იყო? ამ აბა ამამის არა ხო ხარჯავდით თქოს თქვენ მე არ ხარჯავდა მე ვიყავით აი ტექნიკური საქმეების მოგვარებაში აი მაგალითად ხო მოგზაინ თქვენ დამიზარდეთ გასაგები რავი ან თქვენ ბიუჯეტი არ იცოდეთ რამდენი იყო გამოყოფილი ტექნიკური უზრუნველყოფაზე და ასე შემდეგ არა გასაგები არა ის ვიც დანამდვილებით უცი რომ თვითონ ცდილობდა რომ ყველა მაქსიმალ ბოლოთ ეტანო თეთრებსაც ზოგავდა ვიც ეს ხო კაბინეტს ეტყობა არა, ეს დანამდვილებით ვიცი რომ აი გასაგები. ეხლა რომელი გაიღება დავიბენი? ყველა საერთოდ ყველა გაიღება. გარდა იმისა, გარდა მესხეს. აჰა. ეს არის ტიპური? გამარჯობათ. აი ეს უკვე ოთახები, აქ არავინ არ არის და შეიძლება შევიხედოთ. ეს არის დეპარტამენტის უფროსის ოთახი. აჰა. ეს არის დეპარტამენტის უფროსი. რომელი დეპარტამენტის? აი, როგორც ამ დაყოლებაზე. ხო. არის სულ დეპარტამენტის უფროსის ოთახი. აი ესე სუ ხო? არა, აი ამ დეპარტამენტის. ამ აქ ვიზის იმის დეპარტამენტს. ხო, არავინ არ ზის საერთოდ, მაგრამ ეს გავქმდა ეს დეპარტამენტი. ვიზენ და რაღაც ნაწილი მარკეტინგის სამახსოვრო იყო და გადავიდნენ იუსტიცია. ნუ ბატონო. ესე იგი, სანამ ისევ დაუხურიათ სისტემა მოასწრო და დავათვალიეთ. აჰა. გამარჯობა. აკაც ა თქვენ დაგეთ დეპარტამენტის ხელმძღვანელი. აი ხო ვიცი უკვე რომ აქ შედან დეპარტამენტის ხელმძღვანელები. რომელი დეპარტამენტია ესა? სამართალშემოქმედების დეპარტამენტი. აი. მადლობთ. აქ უკვე ბევრი ხალხია, ხო? ახალგაზრდებს ხედავ ბევრს. აი. სამართალ შემოქმედების დეპარტამენტში ზედაც სხვა ახალგაზრდები მუშაობენ. ბატონო? IT-ს სამსახურში. IT-ს ფლიანად? IT-შნიკები ხართ? გამარჯობათ. კი. ის პარლამენტის სერვერი რო იუსტიციის სახზეო, ამბავი რო ატეხილი? ტყუილია, ხო? ტყუილი ამბავი ატეხილი. და რატო მე რატო რაკეთებ განცხადებას? ხალხი ნერვიულობს ჩვენს იმას ჩვენ საქმეში. ხო, არა, სერვერი ვაფშე, ხო? ფიზიკურად სერვერი პარლამენტს არ აკარებს. ანუ რასაც აცხადებენ სწორი არ არის. არ არის კი. გამარჯობათ, გამარჯობათ. გამარჯობათ. ხო და აი პარლამენტის ამბავზე მინდა კითხო და რა უნდათ ესე იგი რომ გავარკვიოთ რა. იძახიან რომ იუსტიციის სახშიო, ხო იცით რასაც იძახიან? დე. არის სერვერიო თქვენი სახელი? მალხას პეტრო და ადიშუთან მუშაობთ ხო? კი ბატონო. ხო და იძახიან რომ ესაო და რა კომენტარს გააკეთებდით სერვერზე, რომელზეც იძახიან რომ აქ არის განთავსებული. ა დღეს ამაზე კომენტარს აპირებს ძულიკიანი ხალხია. ამიტომ ამ წუთას მე თავ შევიკავებ. თუმცა არც ისე კატასტროფულად არ მდგომარეობა როგორც გონიათ, კი ბატონო. ჩვენი მიზანი იყო და არის რომ შევინარჩუნოთ
ქვეყნის თანხები და უსაფრთხოება. დიახ. და რა შეიძლება მეტი სარგებლები მოუტანოთ. არა, ეგ უკვე არ გინდა თეკლა. ეგ უკვე აღარ გინდა. ეგ უკვე იყო და ეგ ეს პოლიტიზირებული და არა. მეც სარგებლები მოუტანოთ. კარგი, არ გვიდა, არა, კარგი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, ბუნებრივია, მოდულში შედიოდა კაბელები და არა აქ, ეგ ვიცით და. თქვენ არ აკონტროლებთ, რა თქმა უნდა, და ეჭვს არ მეპარება სხვა ჩერს. ვერც გააკონტროლებთ, არ გაქვთ ბანკის საშუალება, იმიტომ რომ სატელეფონო პროვაიდერებს აქ არ შემოიყვანდეთ, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ანუ ეს არის IT განყოფილება, ხო, მთლიანად. ანუ იუსტიციის სახლის ყველაფერი აქ მოდის, ხო? იუდიური smart logic-ი, რომელიც არ ამარტო პარლამენტს ემსახურებოდა, ასე ვთქვათ, არამედ ემსახურებოდა ენერგეტიკის სამინისტროსაც. კონტრაქტები ქონდათ, ხო, მათთან? თუ შევალ ესე ვთქვათ. ან კონტრაქტი არ იდებოდა. კეთილნებაზე ვაკეთებდით ამას და 2013-დან ვაპირებდით, რომ ეს ფორმალური მხარეც მომავალ. ანუ თქვენთან იყო განთავსებული მათი სერვერები თუ რა იყო? სერვისები, სერვისები, ხო? სერვერი ცოტა ფართო ცნებაა და ამიტომ. ხო, ნუ კონკრეტულად ვთქვათ. სერვისები, კი. მათ შორის სასამართლოსიც, რამდენიც მე ვიცი. სასამართლოს არასრული სერვისები, რაღაც სერვისები თქვენ და რა სერვისს უკეთებთ მაგალითად სასამართლოს? მოდი დაელოდეთ კალბატონთიას. ასე კარგი, დიდი მადლობა. კარგი, ჩვენ ამით ძირფას თელმაღლება ვამთავრებთ. მეც სარგებელი ხალხს რა თქმა უნდა, ყოველგვარი პოლიტიკის განაში მართლა მეც სარგებელი ნამიცეთ. თქვენგან იყოს უბრალოდ ცოტა უცნაური, მაგრამ რა თქმა უნდა, მეც სარგებელი, აბა რა დავივიწყოთ წარში და ვიმუშაოთ. რა მნიშვნელობა აქვს, რომელი მთავრობა იქნება ყველა სარგებელი ხალხი? გარკვეულწილად აქვს მნიშვნელობა, მაგრამ კარგი, ეხა არღი შემოძლა აბა რა. ჩემთვის პრინციპში შრომიდან გამომდინარე არ არის. ე ბატონო, ჩვენ გეშტობებით ამით. დიდი მადლობა იმისთვის, რომ ექსკურსია გაგვიწიეთ და გვაჩვენეთ შენობა. ჩვენ შეხვდებით ერთმანეთზე. დიდი მადლობა.